ბავშვის საფენებს აქვს თავისი მახასიათებელი, კომილის საფენსაც აქვს თავისი მახასიათებელი. პირველი რაც არის განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი, ჭიპლარის დაკვის ადგილას არის ამოჭრილი. რათა ჭიპლარის ადგილი იყოს ღია, მშრალად შეინარჩუნოს და არ გაღიზიანდეს. ესევე მნიშვნელოვანია უკანა ფრთები, რომელიც არის ელასტიური და წელვადი და კომფორტულად ეკვრის ბავშვის სხეულს. მნიშვნელოვანი არის შიდა დამცავი ბარიერი, რომელიც სხვა ბრენდებთან შედარებით ცოტა უფრო მაღალი არის. რა შეეხება შიდა შრეს, კომილი უნიკალური იმით არის, რომ აქვს ლათინური ტეს ფორმის დამცავი შრე, არ შეიცავს პარფიუმს, რაც ხშირ შემთხვევაში ბავშვებში იძლევა ალერგიას და შეიცავს ზეითუნის ზეთის ლოსიონს, რომელიც იცავს ბავშვებს.